დილა მშვიდობის, მოგესალმებით, წამყვანებო და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ვფიქრობ, რომ მაკიაჟის გაკეთება ბევრი ქალბატონის საყვარელი პროცესია, სწორედ ამიტომ დღეს გაგიზიარებთ სრულყოფილი მაკიაჟის საფეხურეობრივ რუტინას და PSP-ს იმ პროდუქტებს, რომლებიც სასურველი შედეგის მიღებაში დაგვეხმარება. პირველი პროდუქტი პრაიმერი გახლავთ, მას შემდეგ რაც სახის კანს სათანადოდ მოვამზადებთ პროფესიონალური მაკიაჟისთვის, არ უნდა დაგვავიწყდეს პრაიმერის დატანაც, რადგან როგორც ცნობილია, ის უზრუნველყოფს კანის ინტენსიურ დატენიანებას და მაკიაჟის ხანგრძლივ ფიქსაციასაც. სწორედ ასეთი პროდუქტი არის Essence-ის აი ეს ჟელესებრი სტრუქტურის პრაიმერიც. გადავიდეთ ახლა შემდეგ საფეხურზე. შემდეგი საფეხური უკვე გახლავთ ტონალური კრემი, ვისაც გიყვართ ბუნებრივი, ეგრეთ წოდებული no make-up ეფექტი. Bella ეს საშუალო დაფარვის ტონალური მოგეწონებათ, ის საკმაოდ მდგრადი პროდუქტია, რომელიც კანზე 16 საათის განმავლობაში ნარჩუნდება. ხოლო მათ, ვინც უფრო მაღალ დაფარვას ანიჭებს უპირატესობას, Essence-ის ტონალური სტიკი გამოგადგებათ, რომელიც კანს გლუვ და თანაბარ შეფერილობას უზრუნველყოფს. დროა რომ გადავიდეთ უკვე თვალის მოწესრიგებაზეც, რისთვისაც კონსილერი არის, რა თქმა უნდა, საჭირო. მე აქ მაქვს წარმოდგენილი Essence-ის სრული დაფარვის წყალგამძრე კონსილერი და Bella OG-ს კორექტორი, რომელიც 24 საათიან ფიქსაციის წყალობით იოლად ფარავს კანის ნაკლოვანებებს. შემდგომი საფეხური, რომელიც საჭიროა, რა თქმა უნდა, სრულყოფილი მაკიაჟისთვის, გახლავთ ბრონზერი. როგორც ხედავთ, Essence-ის აი ეს პროდუქტი ღია ყავისფერი შეფერილობით და ნეიტრალური ტონით გამოირჩევა, ხოლო რუჯის ეფექტის მოყვარულებს კი Bella OG-ს ეს პროდუქტი გამოგადგებათ, რომელიც კანს ბუნებრივ ბზინვარებას ანიჭებს, არის მსუბუქი კრემისებრი სტრუქტურის და რეკომენდირებულია ყველა ტიპის კანისათვის. გადავიდეთ შემდეგ საფეხურზე, იმისათვის, რომ კანს ჯანსაღი იერი მივანიჭოთ, აუცილებელია რა თუ არა ეგრეთ წოდებული ბლაში. მე აქ წარმოდგენილი მაქვს როგორც ფხვიერი, ისე თხევადი კონსისტენციის პროდუქტები ორივე მათგანი მარტივად ნაწილდება კანზე და მას აბრეშუმივით ხავერდოვანს ხდის. მას შემდეგ, რაც მაკიაჟის სასურველ პროდუქტებს ეტაპობრივად დავიტანთ, ასე ვთქვათ, სახის კანზე, საჭიროა, რა თქმა უნდა, მათი დაფიქსირება, რისთვისაც უნდა გამოვიყენოთ პუდრი. მე მინდა წარმოგიდგინოთ ზემოხსენებული ორი ბრენდის დასაფიქსირებელი პროდუქტები, რომლებიც კანს იცავს არასასურველი სიბრიალისგან, არ აშრობს მას და დახვეწილ ელფერს ანიჭებს კანს ამავდროულად. და რა თქმა უნდა, არ უნდა დაგვავიწყდეს ტუში, პროდუქტი, რომელიც ყველაზე მეტად უსვამს ხაზს ჩვენს იერს და გამოხედვას, თავისთავად ცხადია, Essence-ის აი ეს ბევრისათვის კარგად ნაცნობი ტუში მაქსიმალურ მოცულობას ანიჭებს თქვენს წამწამებს. Bella OG-ს ეს პროდუქტი კი ინტენსიურ შავ შეფერილობას მიანიჭებს წამწამებს და მდგრადობას მთელი დღის განმავლობაში შეგვინარჩუნებს და ბოლო საფეხური, რომელიც სრულყოფილს გახდის ჩვენს მაკიაჟს, არის, რა თქმა უნდა, ტუჩის გასალამაზებელი პროდუქტები. დავიწყებ მათ ჩამონათვალს. Essence-ის აი ეს ტუჩის ტატუ ლაინერი, რომლის ძლიერ პიგმენტირებული ფორმულა პროდუქტის მაღალ მდგრადობას განაპირობებს, ვფიქრობ, რომ მოგეწონებათ. გარდა ამისა, მე აქ მაქვს წარმოდგენილი ტუჩის ზეთი, რომელიც ინტენსიურად ატენიანებს და კვებავს ტუჩებს. აი Bella OG-ს ეს გლოსი კი თქვენს ტუჩებს ბუნებრივ ფერს მიანიჭებს და დიდი ხნის განმავლობაში დაგიტენიანებთ მათ. იმედია, რომ დღეს სასარგებლო რჩევები მოგეცით და გამოგადგებათ იმისთვის, რომ გაიკეთოთ სრულყოფილი მაკიაჟი, მე ამით დაგემშვიდობებით.